ქართული ოცნება მოღალატეობრივი განცხადებებით საკუთარ რეკორდებს ხსნის. აიწყვიტეს და რუსული საქმის კეთებაში ისეთი სისწრაფით მიდიან წინ, რომ ყველა პრორუსზე უფრო დიდი რუსები გახდნენ. ირაკლი კობახიძემ თეატრულუკიანის სიტყვებზე დღეს პასუხისმგებლობა აიღო, გაიზიარა და დაეთანხმა. ამით კობახიძემ დაადასტურა, რომ ის რაც წულუკიანმა საქართველოს ტელევიზიის პირველი არხის ეთერში ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის შესახებ თქვა, ეს ივანიშვილის პარტიის პოზიცია და არაერთი პოლიტიკოსის პირადი აზრი ან წამოწმულია. ყველა ბავშვს სჭირდება თავისი მშობელის სახლში და არა უაზროდ განწირული ვიღაცის პიარისათვის. თქვა წულუკიანმა ანწუხელიძეზე საუბრის დროს. რას ნიშნავს ეს? როდესაც საოკუპაციო ძალები ტყვედ აგიყვანენ და საქართველოს ეროვნულ დროშაზე გადავლას მოგთხოვენ, როდესაც საკუთარი სიცოცხლის ფასად უარს ამბობ, ეს თურმე წულუკიანის აზრით ვიღაცის პიარისთვის თავგანწირვა ყოფილა. მარტივ ენაზე რომ თქვა, რატომ არ არის დღეს გიორგი ანწუხელიძე სახლში? მე მაქვს ჩემს თანამებრძოლებთან ერთად უფლება დავსვა ეს კითხვა. ვინ ამიკრძალოს ამ კითხვის დასმას? ვერავინ. ამ კითხვას ვსვამთ. ყველა ბავშვს სჭირდება თავისი მშობელის სახლში და არა უაზროდ განწირული ვიღაცის პიარისთვის. ამ შემთხვევაში სააკაშვილს გულისხმობ. ხალხი გიორგი ანწუხელიძის გმირობის ამბავს უკვე 17 წელია საქართველოში ყვება და მისი გმირობის ისტორიით იზრდება თაობები. მისით ამაყობენ, მის ისტორიებს იხსენებენ და მისი სტენსილებით აჭრელებულ ქუჩებში ყოველ დღე ხალხს ამ ქვეყანაში ახსენებენ, როგორ იბრძოდნენ საქართველოსთვის. რაქნა წულუკიანმა, ან შესაძლოა წულუკიანის პირით ივანიშვილმა. ეს შანტრაბა ცდილობს გააუფასურონ საქართველოსთვის ბრძოლა. ხალხს უთხრან, რომ ვისაც არც გარუსება უნდა, არც რუსეთის უკანა ეზოთ საქართველოს ქცევა, არაფერი გამოუვა. ისინი ცდილობენ თქვენ გაგტეხონ, რომ დაჩაჩანეკებული ერი ცხოვრებივით უფრო მარტივად გარეკონ იქ, სადაც მათ პატრონებს მოესურვებათ. ეს საქმე არც ახლა დაუწყიათ და არც ახლა დაასრულებენ. 9 აპრილს გამოვიდნენ და გვითხრეს, რომ ამ ქვეყნის საუკეთესო შვილები რუსის ჯარმა კი არა აჩეხა ნიჩბებით რუსთაველზე, არამედ ვიღაც უცხო ძალა იყო. ამ ქვეყნის სათავეში ახლა არის რეჟიმი, ვინც მტრის ხსენებასაც კი ვერ ბედავს. იმიტომ რომ სულით ამ მტრის მოკავშირეა. დღეს კობახიძე უფრო შორს წავიდა. კაცი, რომელსაც ივანიშვილმა საქართველოს პრემიერი დაარქვა, ისევ ომის დაწყებაში საკუთარ ქვეყანას ძებს ბრალს. ამერიკა ძალიან კარგი განცხადება, ყველამ ვიცით ძალიან კარგი. რომ ამ ომის არათუ თავიდან აცილება შეიძლებოდა, არამედ ეს ომი დაიწყო სააკაშვილის რეჟიმმა. რაც მე ხელიც მოაწერეს, თავადვე აღიარეს. შესაბამისად, როდესაც საუბრობს თეატრულუკიანი იმაზე, რომ შეიძლებოდა ამ ომის თავიდან არიდება ჩვენი ქვეყნისთვის, რომ შესაძლებელი იყო ჩვენი გმირები დღეს ყოფილიყვნენ ცოცხალი და ეზრუნათ საკუთარ ოჯახებზე. ხო, ეს არის უბრალოდ ფაქტის კონსტატაცია, ეს არის იმ ობიექტური მოცემულობის გახმოვანება, რომელთანაც გვაქვს ჩვენ საქმე. რა თქმა უნდა, რომ არა ის დაკვეთა, რომელიც მიიღო სააკაშვილის რეჟიმმა და შეასრულა, ბუნებრივია, არ იქნებოდა არც ომი და არ იქნებოდა არც მსხვერპლი და ზუსტად ამაზე გაამახვილა ყურადღება თეატრულუკიანმა. ეს არის საქართველოს ისტორიის გადაწერის მცდელობა. გმირების სახელის შებრალვა, მათი გმირობის გაუფასურება. სხვებისთვის ჩვენება, რომ თუ სამშობლოსთვის ბრძოლას თავს შესწირავ, ეს არაფერია. და წლების შემდეგ შეიძლება შენი სახელი ლაფშიც კი გათხვარო. და ჩნდება კითხვა, რას ემსახურება ეს ყველაფერი? თქვენ გცდიან, რამდენს გაუტარებთ? რამდენად დაუხრით თავს? რამდენის უფლებას მისცემთ რეჟიმს? ცდიან თქვენს მოთმინებას და თქვენს თავმოყარეობას ამოწმებენ.
რამდენად სწრაფად შეუძლიათ ქვეყანა ატარონ რუსეთისკენ. ეს ტესტია. რაც უფრო მეტი გაზდით, მით უფრო მეტს აკეთებენ. აბა დაფიქრდით, ვინ გაბედავდა ამ ყველაფრის თქმას? 1 წლის წინ, 2 წლის წინ, ან კიდევ უფრო ადრე. ვერავინ. ნელ-ნელა შემოგაპარეს. ნელ-ნელა გავიდნენ თავზე. ცდიან მასობრივმა რეპრესიებმა და ხალხის დაკავებებმა, ციხის შიშმა მისცა თუ არა ის ეფექტი, რაზეც თვლიდნენ საბოლოოდ, რომ დაედუმებინათ ყველა და ყველაფერი ამ ქვეყანაში. ქართული ოცნება გამაოგნებელი განცხადებებით თქვენს შოკში ჩაგდებაზე მუშაობს. ეს ერთგვარი სტრატეგიაა, როდესაც ყველაფერს ხალხისთვის მიუღებელს ნორმად აქცევ. რაც უფრო დაუჯერებელია ტყუილი, მით უფრო მალე დაიჯერებენ. აი ამ გებელსის პრინციპით მოქმედებენ ახლა ეს რეჟიმის წარმომადგენლები. ამ პრინციპით გაჯერებენ, რომ 9 აპრილს შეწირული ხალხი არა რუსეთის, არამედ დაუდგენელი უცხო ძალის მსხვერპლი გახდა. გაჯერებენ, რომ თურმე, როდესაც მტერი შემოიჭრება შენს ტერიტორიაზე, ტანკებით გადაგივლის, სოფლებს გადაგიწვავს და აგბომბავს, ეს შენი ბრალი ყოფილა. და ჩნდება კითხვა, რა შედეგზეა ეს ყველაფერი გათვლილი? ამით რეჟიმი, გარდა იმისა, რომ რუსეთზე მუშაობს, მათ წისქვილზე ასხამს წყალს. დღეს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს რუსეთის გარდა, როგორც დამოუკიდებელ სუბიექტებს, მათი რამდენიმე მოკავშირის გარდა არავინ არ აღიარებს. ეს ეფუძნება მათ შორის ომის დამნაშავედ რუსეთის გამოცხადებას. მაგრამ როდესაც ევროსასამართლოს და ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებებს ეს შანტრაბა ეჭვის ქვეშ აყენებს, ამით არაღიარების პოლიტიკას უქმნის საფრთხეს. და ვინ იცის? შესაძლოა, სავარაუდოა, ჩნდება ეჭვი, რომ რუს ოლიგარქს ქვეყანა რომ აქვს ახლა მეტაცებული, ესეც უნდა. ეს დავალებაც აქვს. ეს მისიაზე ააკისრეს. ვინ გაჟლიტა ხალხი რუსთაველზე 9 აპრილს? 36 წლის შემდეგ ქართულ ოცნებას ისტორიის სხვა ვერსიის შემოთავაზება უნდა. უცხო ძალა მოგვეუბნებიან. დღეს ისეთი რეჟიმი მოვიდა ქვეყნის სათავეში, რომელიც მტრის ხსენებასაც კი ვერ ბედავს. იმიტომ რომ ამ მტრის მთავარ დამქაშად იქცა